ახლა ჩვენთან სტუდიაში ორი სტუმარი გვეყოლება და ორივე ერთად 4 წლის. მაშ ასე შეგებეთ. უმშვენიერესი დები, დეა და ნია დევაძეები. რახდება, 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 რახდება. ქვენ ხართ ნია და დეა? ნია რომელია? და დეა? დარწმუნებულები ხართ? დევაძეები ხართ თქვენ? ქუთაისლები ხართ, დაია? არა, ნევერლენდელები ხო ხართ თქვენ? ხო და მეგრე რატომ ანერვიულებთ ეხა? მე გადავებით, ხო? ტყუპი ნევერლენდელები მოვიდნენ. და ნამდვილი ნია და დეა სად არიან? მაშინ თავიდან გამოვაცხადებ. შენაკდაჯიკი, შენაკდაჯიკი. ნია და დეა დევაძეები ხოთ? მოდი, აი ნამდვილები. ვაიმე, როგორი ეცნაირები ხართ. აკეთ, ჩემთან ესე მოდით, აქედან, აქედან მოდით. აქედან მოდით. აქედან მოდით, ჩკარა მოდი. ჩკარა, ჩკარა. აი აქ დაჯექი. მე მინდა გო. აქ დაჯექი, მოდი. მე არ შემიძა. კარგი, შენც აქ დაჯექი. ეხა, ეხა ნახე როგორები არიან. ეხა რომელი რომელი ხარ? შენ ხარ? დეა, შენ ხარ ნია? დედა. ეს ჩემი მეგობარია. ნევერლენდიდან მოვიდა. თქვენ ხო ქუთაისიდან მოხვედით? შენ ნია ხარ, ხო? შენ დეა. თუ მატყუებთ? დეა. არა. დეა. თუ შენ ხარ დეა და შენ ხარ ნია? არა, მაგრამ დეა. აი, დაიწყეს ახლა. მოდი გაარკვიე ხა რომელი რომელია. იქნები ჩვენთან ერთად თუ ნევერლენდში წახვალ და მომიკითხავთ იქაურებს. მოიკითხავთ იქაურებს? კარგი. მოდი გადაწიე. დავა. რომელია დევაძე? შენ ახარ დევაძე და შენ ხარ ნაცალკეკიაძე? არა. არა, შენ ხარ დეა ნაცალკეკიაძე და ეს არის ნია დევაძე. ხო ისეა? მე ვარ დეა. შენ ხარ დეა? დევაძე, დევაძე. დევაძე ხარ შენ? მე დევაძე ვარ და ნია. შენ დევაძე ხარ და ნია ქვია. მე დევაძე ვარ. გავარკვიე, მივხვდი ვინ ვინ არის. ხელს ხომ მივხვდით არა ყველანი პატრიცემულ ტელემაყურებლებო. და ესენი ჩამოვიდნენ ქუთაისიდან. რითი ჩამოდი ქუთაისიდან? მანქანი. მანქანი? არა, ხვაგან ვიყავ, ხვაგან. ქუთაისი კი არა. აბა. სახლიდან მოვედით. სახლიდან მოხვედით. ხვაგან. სახლში ვიყავით. სახლში იყავით? ძალიან საყვარლები ხართ. თქვენ ხო არ ჩხუბობთ არასდროს, ისეთი საყვარლები ხართ, არა, ხო? აი მოხდა ლილა. კიე. ძაო, რა გიქნანიამ? კბილები მოგიკბინა? არა, მე მეკინა. შენ გიკინა დეამ? მე მეკინა. და მე ნიამ გიკვინა დეას შენ? რატო იჩხუბეთ? აი ბანტი. მე არ მაქვს ბანტი. აი აბა, შენ იალა. აი მე თანა ლამაზია და აი ამი ლაღაშები, ეს ალკა ხარდის ფერ. ლექსები უნდა მითხრათ? გამოვედით. და ესე რა მაინტერესებს? ერთნაირი ლექსები ისი თუ ცალკე ლექსები? არა, ერთნაირი. ერთნაირი. მეშო, მეშო. და ლალი, ლალი. ლალა ფალო. აბა, ესო მესო წავიდა. მეშო, მეშო. ებაი მამაშა, ბები კანა მაშა გიძლა. მეშო, ლალა. მეშო. ლალა, ლალა. ეგ ლექსი იყო, ეხა ლექსი მითხარი? და შენ? იალა. მითხარი კიდე. კიდე ერთხელი. დაიწყე კიდე ერთხელი, ორივე ერთად მითხარით, მიდი. დავიწყოთ. ესო, მესო. მესა. ებაი მაგესა. ებედა. უნდა მასო. ბები კანა მასა. ვიტხლა. ეს გიხსნა. ჩა! ბრავო! რამდენი წლისები ხარ? ალი! ალი! წავიდა. ესო მე
做。先妈妈，那我先妈妈呢？那哎，他几呢？那他什么？哎，熊大爷那个什么？啊？ეს ერთი, ორივე ლექსი იყო ერთად. ხო. აგეთ ესამ ესა იყო და აგეთ კიდე ლალი ლალი, ჩემო ლალი ექთოჯი და ჩემთან გამოგატანა. დედიკოს ვინ ეხმარება პატარა დაიკოს მოვლაში? მე. მე. ჩენს? დედიკო გეხმარები ან ბავშვები? მე. შეყვარებული ვის ყავს აქედან? შემება. ჩენ. მე. ბავშვები შეყვარებულები არიან? კი. რა თქმა უნდა. შენ შეყარებულს რა ქვია? გიგი. მამინი საბა. გიგი? შენი საბაა და დიასი? გიგი. შენი საბა. მოიცა რომ ეხა რომელი ხართ ეხა? შენი პატარა საბა. ისე გიგი. შენი არის საბა და შენი არის გიგი? არა, შენი არის საბა. შენი არის საბა და ამისია გიგი? მა. ვაიმე დედა. მა. მადლობა. და იმალწესო ეს როგები კონა მასე ვიფხლა ეს თამაჩო ეს თამაშო გვიყიდე შო ბრავო ოჩა ხვიდა შენ როგორ ახარ ნუ იყურებ ესე თვალებით, არა უშავ, ყველა თარი ყველაფერი. აბა როგორ გინდა, სხვა ნეთკინა მოიქცნენ ორი წლის ბავშვები? ეგრეა, ორი წლის ბავშვი იქცევა ასე. სამი ცოტა სხვანაირად, ოთხი სხვანაირად და ჩემ ხელა თვა გიჟივით. რადგან ლექსებს აღარ ვამბობთ, უბრალოდ ჩავეხუტები ამ ბავშვებს მე, მოდი ჩემთან. მოდი ზუმ. აიმე, როგორ მოგოს ლომი სუბიაში? მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. ნახე ვიმოვიდა. როკა მოკო, რა მაგარია? აი ლილაშია. ხო, მადლობა ლომო, ნახე როგორ გაგვიხარდა შენი საჩუქარი. ისამია. უშა. დევა ნია დევაჟები. ლოგო მოგოს ნაკრებთან ერთად.